თუ თქვენ გადაწყვეტთ რომ საავტომობილო ქსების მშენებლობა თქვენი მომავალი პროფესია უნდა გახდეს, ხართ მოკლევადიანი პროგრამის მსმენელი, ან პროფესიული განათლების მასწავლებელი, ან თუნდაც პრაქტიკოსი მეგზევე, რომელსაც თეორიული ცოდნის გაუმჯობესება სურს, მაშინ ეს სახელმძღვანელო თქვენთვისაა განკუთვნილი. Სახელმძღვანელო საავტომობილო გზების მშენებლობა პროფესიული განათლების სტუდენტებისა და მსმენელებისთვის შეიქმნა და ის სრულად ფარავს ამ სპეციალიზაციის დარგობრივი მოდულების შესაბამის საკითხებს. Სამშენებლო მასალები და მათი გამოცდის მეთოდები, საავტომობილო გზების მშენებლობის მნიშვნელოვანი ასპექტები, გზების საექსპლუატაციო და სარეაბილიტაციო პროცესების წარმართვა, შრომის დაცვისა და უსაფრთხოების ტექნიკის უზრუნველყოფა, ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ვებგვერდზე ICCA.GE ხელმისაწვდომია წიგნის როგორც ტექსტური ციფრული ვერსია, ისე აუდიო სახელმძღვანელო. საავტომობილო გზების მშენებლობა შედგენილი და გამოცემულია ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების საგრანტო ხელშეკრულების შესაბამისად მიმდინარე პროექტის, კერძო სექტორის განვითარება და პროფესიული განათლება სამხრეთ კავკასიაში, ფარგლებში.